რადიო იმედზე. ზაზა ჩითანავასთან ერთად. ჩვენ რადიო იმედის დილის არქის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას თბილისის დროით 11:15 გახლავთ და ჩვენ ახლა გამოვეხმაურებით თბილისის უკვე მე-17 საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალის იმ ღონისძიებას, რომელიც გამართება სახელწოდებით ამირანი, ამ ფესტივალის ორგანიზატორი თინი ხუციშვილია სტუმარი და ასევე სტუდენტური ჟიურის წარმომადგენელი ხოსტორად ვამბობ სანდრო საგინაძე. დიდი მშვიდობისა მადლობა სტუმრობისთვის. როდის იწყება ფესტივალი? რითი არის წლება? არის თუ არა რამით გამორჩეული წლევანდელი ფესტივალი და შემდეგ უკვე სხვა დეტალებზე განვაგრძოთ დიალოგი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თბილისის საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალის ორგანიზატორი, წელს, რომელიც უკვე მე-17-ეთ გამართება, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი. წლევანდელი წელი გამორჩეულია ნამდვილად, ვინაიდან 20 ქვეყნის 27 კინოსკოლა იღებს მონაწილეობას, რაც დამეთანხმებით ძალიან დიდი მასშტაბი ია, დიახ, მოცულობითია და კოლოსალური რაოდენობის ფილმები შემოვიდა წელს ჩვენთან და მათგან 34 ფილმი შევარჩიეთ, რომლებიც ნაჩვენები იქნება კონკურსის ფარგლებში. გაიხსნება ჩვენი კინოფესტივალი 2 ივლისს საზეიმო ვითარებაში ჩვენი უნივერსიტეტის პირველ კორპუსში რუსთაველის 19-ში და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დასწრება აბსოლუტურად ყოველთვის არის თავისუფალი, ამიტომ ყველა შეუძლია ახალგაზრდებს და უბრალოდ ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებული არიან კინოხელოვნებით, მოუბრძანონ და მიიღონ ეს სიამოვნება. და დასრულდება 7 ივლისს ჩვენივე უნივერსიტეტის მეორე კორპუსში, ოღონდ ეს იქნება უკვე აღმაშენებლის გამზირი 40. კი ბატონო, ნაცნობი ადგილია. ამ შემთხვევაში ეს კინოფესტივალი, სტუდენტური კინოფესტივალი თავის სათქმელს უკვე ამბობს. რამდენად ვართ ჩვენ განებივრებული საქართველოს თელს ტერიტორიაზე? ანუ პროფილურად კინოსასწავლებლები ალბათ რაღაც ძიცე თუ ჩამოვთვლით ერთეული და ვინ არიან ის სტუდენტები, ვინც კინოს ქმნიან? დღეს მესმის რომ ცოტა სხვა რეალობა, ერთი 20-30 წლის წინანდელი რეალობისგან განსხვავებით, როდესაც კინოს შექმნა ძალიან რთული იყო და ბევრ ამასთან იყო დაკავშირებული, მაგრამ დღეს ერთი smartphone-ი იდეა ან რამდენიმე smartphone-ი და შეიძლება ფილმის შექმნაც. მოკლედ, ვინ არიან ისინი, ვინც კინო ფესტივალში ღებულობენ მონაწილეობას? არის თუ არა აქცენტი გაკეთებული მარტივ არაპროფესიულ სამოყვარულო დონესა და პროფესიულისკენ სტრაფის მქონე კლასიკური სტუდენტები ამ მიმართულებით. კი ბატონო, ჩვენს კინოფესტივალში მონაწილეობას იღებენ ევროპის და მსოფლიოს კინოსკოლები. მათ შორის ეს არის მიუნხენის და ბერლინის კინოსკოლა, ლონდონის, მადრიდის. კი ბატონო, კი ბატონო, მინდა უბრალოდ ჩამოთვალო ჩვენი პარტნიორი კინოსკოლები, დიახ, რომლებიც იღებენ მონაწილეობას და ისეთი კინოსკოლა მაგალითად როგორც არის სამი ფრანგული წამყვანი კინოსკოლა იღებს წელს ჩვენთან მონაწილეობას, მათ შორის ლაფემისი პარიზის კინოსკოლა. რაც შეეხება უშუალოდ ქართულ კინოსკოლებს, წელს იღებს მონაწილეობას სამხატვრო აკადემიდან იქნება წარმოდგენილი რამოდენიმე ანიმაცია, რაც ნამდვილად სასიხარულოა, ასევე ქართულ ამერიკული კინოაკადემიიდან იქნება ნამუშევარი წარმოდგენილი და ეს ყველაფერი კომბინაციაში ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის, ვინაიდან მათ საშუალება ექნებათ, რომ ერთმანეთის ნამუშევრები ახლოდან გაიცნონ, ეზია რონ ერთმანეთის ხელოვნებას და უფრო დაახლოვნენ არა მხოლოდ ერთმანეთთან, არამედ იმ სხვადასხვა ქვეყნის კინოსკოლიდან ჩამობრძანებულ სტუდენტებთან, რომლებიც ჩვენ დავპატიჟეთ წელს და ინდოეთი და მაგალითად იგივე საფრანგეთი და რუმინეთი, ბულგარეთი, ლოძის ეროვნული კინოსკოლა პოლონეთი და რომელიც ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია და სტუდენტები ასევე იქნებიან წარმოდგენილი. მნიშვნელოვანი იქნება იგივე სანდროსთვის, სანდროს მეგობრებისთვის, ვინაიდან სამომავლოდ მათი პროფესიული ზრდისთვის, აემ უნარების დახვეწისთვის, პრაქტიკული გამოცდილების შეძენის თვალსაზრისით, თუნდაც მომავალი კოლაბორაციული პროექტების განხორციელებისთვის, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია.
მნიშვნელოვანია. საერთოდ ასეთი ღონისძიებები, სადაც სტუდენტური სიტყვა არის ნახსენები, პირველ რიგში ტარდება რა თქმა უნდა სტუდენტებისთვის და მათთვის ეს არის ერთგვარი რეზიუმე, ხო, აი მთელი წლის მუშაობის შედეგის წარმოჩენის შესაძლებლობა ფართო აუდიტორიისთვის. სანდრო არის სტუდენტური ჟურის წევრი და ამ სტუდენტური კინოფესტივალ, სანამ სანდროსთან კითხვით გადავალ, ამ სტუდენტური კინოფესტივალის ფარგლებში სხვა ტიპის ჟურიც ყავთ? დიახ, საქმე იმაში გახლავთ, რომ ჩვენ ყავს საერთაშორისო ჟიური, რომელიც უშუალოდ შეაფასებს ნომინაციებს და ეს ნომინაციები არის გრან-პრი, მხატვრული, ანიმაციური და საუკეთესო დოკუმენტური ფილმისთვის. თუმცა მეხუთე კომპონენტი დავამატეთ, რომელიც სოფლიო კინოფესტივალებზე აპრობირებულია და მას ქვია სწორედ სტუდენტური ჟიური, როდესაც ერთ ნომინაციაში გამარჯვებულს გამოავლენ სწორედ სტუდენტური ჟიური. და რისთვის არის ეს საჭირო? ვინაიდან მათი ხედვა, ხო, მათი გემოვნება, მათი შეხედულება ძალიან მნიშვნელოვანია, ერთი რომ გავიგოთ და მეორე რომ გავითვალისწინოთ. სწორედ ამისთვის ყავს სამი წარმომადგენელი წელს ჩვენ სტუდენტური ჟიურის და მათ შორის დიახ. სანდრო, ახლა გითხარით თქვენთვის რა არის ის ძირითადი კრიტერიუმი, რაზეც ააგებთ, ასე ვთქვათ, თქვენი შეფასების მთავარ ფორმულას? ხო, ის ჩემთვის პირველ რიგში, მე როდესაც უყურებ ფილმს, ვაქცე უყურებდა სიუჟეტს, იმიტომ რომ სტუდენტური ფილმების დროს ტექნიკურად ვერ იქნება იდეალურად გასწორებული, იმიტომ რომ ტექნიკურ წონზე აქცენტს არ გააკეთებთ. კი, კი, მაგრამ აი სამი ჟიურის წევრი, არა, წუნს გავაკეთებ, რა თქმა უნდა, უბრალოდ პირველ რიგში. ნუ არ იქნება პირველ ხარისხოვანი შეფასება. მაგრამ აი სამი ჟიურის წევრი რო ვარც, მაგიტო იქნება მაქსიმალურად ობიექტური, იმიტომ რომ შეიძლება სხვა ჟიურის წევრისთვის პირიქით ეს იყოს ყველაზე მთავარი მიღწევა, იმიტომ რომ ახან რთულია და ბევრი დეტალია და ფინანსებზე დამოკიდებული ტექნიკურად გასწორებული ფილმის გაკეთება, თუ მოახერხებს სტუდენტი ამას, ეს შეიძლება მიღწევა იყოს მისთვის. და ამ დროს კრეატივიც ერთვება და შეიძლება საერთოდ არასტანდარტული. კი, კი, მაგიტო ჩვენ მოგვიწევს დისკუსიები და არგუმენტების მოყვანა ერთმანეთთან, თუ რატო არის კონკრეტული ფილმი უკეთეს. გასაგებია. ამ ხრივ თუ გაქვთ რამე გამოცდილება და როგორ ფიქრობთ, რამდენად საერთო შეიძლება იყოს თქვენი როგორც სტუდენტის ხედვა კინო კრიტიკის თუ კინოს შეფასების, კინოს აღქმის, კინოს შექმნის ჭრილში თქვენსა და აი თუნდაც იმ ევროპული ქვეყნების თუ ინდოეთის იქნება, ვინც ჩამოდიან, აქ ჩამოიტანენ ნამუშევრებს და ასევე არიან სტუდენტები. გასაგებია, ნუ რაც შეეხება გამოცდილებას, ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ვარ კინოფესტივალზე ჟიურის წევრი, ანუ ახალია. ან ქონია ამ საკითხში გამოცდილება და რაც შეეხება რამდენად დაემთხვა ჩემი აზრები, ნუ ეგ არ ვიცი რამდენად დაემთხვა, მაგრამ თუ პირობითი კითხვა, რადგან დაემთხვა, განიხარდება ესე. კი, თუ დაემთხვა, ნუ განიხარდება და მისი ამაუნება, თუ გამოცდილი და კარგი კინომსოდნე შეაფასებს ჩვენს აზრს და იტყვის, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ და უძგებით, ეს რა თქმა უნდა კარგი იქნება. თქვენ სტუდენტი ბრძანდებით და რა მიმართულებით? კინოსადენობაზე ვსწავლობ. ანუ თქვენ უკვე პრაქტიკაში გეძლევათ საშუალება, რომ თქვენი სამომავლო საქმიანობა რაღაც რეალიზებაში მოიყვანოთ და მისი სისრულეში მოყვანისთვის რაღაც ეტაპების. კი, და ძალიან კარგია. მნიშვნელოვანია. კი, აბსოლუტურად სწორი მიგნება იმისთვის, რომ ეს სიმბიოზი შედგეს. ბოდით ახლა ასეთ რამეს კითხავთ. მე შეგნებულად ვიკითხე ქართული კინოპროდუქტების რაოდენობის შესახებ და როგორც ხვდები, ძირე იქნება. ხო? არ იქნება მცირე, თუ ჩვენი მასშტაბს გავითვალისწინებთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისას. ეს კინოპროდუქცია საკმაოდ წარმომადგენლობითია, ჩვენ მრავალი ანიმაციური ნამუშევრის შესაძლებლობა გვექნება წარმოადგინოთ, ასევე რამოდენიმე ჩვენი კინოტელეფაკულტეტის სტუდენტის დებიუტი იქნება და პრემიერაც მოხდება, ასე ვთქვათ, მათი ფილმების, ვინაიდან ჯერ არსად არ ყოფილა ეს ფილმები ნაჩვენები და პირველი იქნება მათთვის და განსაკუთრებული მოლოდინია, მაგალითად
Ника Одишелидзе, რომლის არჩეულებრივი დოკუმენტური ფილმი იქნება წარმოდგენილი ელენე შეყლაშვილი და ასე შემდეგ, არ მინდა უბრალოდ რომელიმე მათგანი ახლა გამომრჩეს. ერთი მინდა დავამატო, რომ აი საერთაშორისო ჟიურიზე ბრძანა თქვენ და მეტი ობიექტურობისთვის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბელგიიდან გვეყოლება ჟიურის ერთ-ერთი წევრი, ბატონი ბერტ ბეიენსი, რომელიც არის ევროპის კინოაკადემიის მოქმედი წევრი და მრავალი წლის განმავლობაში ასევე იგი პროფესიით რეჟისორია და ხელმძღვანელობდა ჯექტს, რომელიც არის ევროპულ კინოსკოლათა გაერთიანება. რაც არის მნიშვნელოვანი ინსტიტუცია არა მხოლოდ ევროპის, არამედ მსოფლიო მასშტაბით კინოს მიმართულებით, რა თქმა უნდა. ასევე ინდოეთიდან ჩვენ მოვიწვიეთ ბატონი აშვინ მალიკი, რომელიც არის სცენარისტი თვითონ და საინტერესოა, რომ მუმბაიში სწორედ აი სასცენარო ფაკულტეტს ხელმძღვანელობს და გამდინარე ექედა, რომ დიდი პედაგოგიური გამოცდილება აქვს მას, შევთავაზეთ და დაგვთანხმდა საბედნიეროდ მასტერკლასი წაუკითხოს ჩვენს სტუდენტებს, ვინაიდან იცით თქვენ, რომ კინოს გადაღების და შექმნის პროცესში სცენარი რაოდენ მნიშვნელოვანი ნაწილი და კომპონენტია და ქართულ მხარეს წარმოადგენს ქალბატონი მარიამ კანდელაკი, რომელიც არის ანიმაციის საერთაშორისო რეჟისორი და პროდიუსერი და ძალიან ბევრი საერთაშორისო პრიზის მფლობელია. თქვენ ახლა როდესაც ვსაუბრობთ სტუდენტურ კინოფესტივალზე, ანიმაცია არაერთხელ ახსენეთ და საინტერესოა როგორია მიმართულებები, სადაც შესაძლებლობა ექნებათ სტუდენტებს წარმოადგენონ თავის ნამუშევრი. როგორც ვთქვი, ანიმაცია, დოკუმენტური, მოკლემეტრაჟიანი, ეს ყველა ტიპის არის შერეული? აქ არის მხოლოდ სტუდენტური მოკლემეტრაჟიანი ფილმები. კი ბატონო, და ამიტომ ყველა არის მოკლემეტრაჟიანი და მხატვრული, როგორც ბრძანეთ, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმები. და თქვენი ჟიური სამივე მიმართულებით თითო შეარჩევს თუ როგორ? კი. სამივე მიმართულებით თვითონ, მაგრამ ნუ საუკეთესო ერთ-ერთი მათგანის გამოყვანა მაინც მოგვიწევს. აი ყველაზე კარგად რომელია გაკეთებული მაინც ამ სამი კატეგორიიდან. სანდრო, მოლოდინი როგორი გაქვთ? მოლოდინი კარგი მაქვს. მე წინა წელსაც რომ იყო კინოფესტივალი, მაშინაც ვესწრებოდი, ჟიურის წევრი არ ვიყავი, უბრალოდ ვესწრებოდი. და მაინტერესებს, წელს უფრო მაინტერესებს, იმიტომ რომ სტუდენტური ფილმი ისეთია, რომ როდესაც უყურებთ სტუდენტურ ფილმებს, თქვენ ხვდებით თუ როგორი რთულია სინამდვილეში ფილმების გადაღება. თუ რამდენი დეტალია და რამდენ რაღაცას ვერ აქცევ ყურადღებას თავიდან და შემდეგ უკვე როდესაც იღებ ხვდები. და საქმე იმაშია, რომ თან ესენი ხომ უცხოეთიდან არიან და ძალიან საინტერესოა თუ როგორ აზროვნებენ უცხოელი სტუდენტები, როგორ უყურებენ, როგორ ხედავენ, იმიტომ რომ ეს არ იქნება ისეთი კომერციული ფილმები, რომელიც სპეციალურად შეიქმნა ფართო მასაზე, რომ გასულიყო და რომ მოეგო ფული ან ასე შემდეგ. ეს იქნება სუფთა სტუდენტური, აი თვით გამოხატვა თუ აი რას ფიქრობენ და რას იღებენ და რას გრძნობენ თვითონ, და ამიტომ ეს ძალიან საინტერესო იქნება ოცი სხვადასხვა ქვეყნის სტუდენტური ფილმების ნახვა. ჯერ არ დაწყებულა და ამიტომ ახლანდელზე ვერ ვიტყვით, მაგრამ საინტერესოა წინა გამოცდილებაზე თქვენი დაკვირვება, მით უმეტეს რომ თქვენ ჟიურის წევრი არიყავით, როგორც ვთქვი, ერთ-ერთი მაყურებელი იყავით, ხო? და აი როგორი იყო სხვაობა, ან რაში იყო სხვაობა ქართულ სტუდენტთა ნამუშევრებსა და უცხოელ სტუდენტთა ნამუშევრებს შორის? მესმის რომ იგივე უცხოელებშიც ასევე ცალკე დიფერენცია შეიძლება იყოს. გასაგე, ნუ მე წინა წელს რო ვიყავი ყველა სეანსზე ვერ დავესწარი სამწუხაროდ, ამიტომ მაინც შეიძლება რაღაც გამოსულს შემშალოს. ანუ სუბიექტური შეფასება. ხო, ნუ მე რაც შევამჩნიე გერმანული ფილმები რომ ნახე, თითქმის ყველა იყო დაკავშირებული აი ძველ ისტორიაზე, ფაშიზმზე და თუ როგორი სული, ანუ თავის ამ საკითხებს იხსენებენ. დანარჩენი ბრიტანული ფილმები მომეწონა ყველაზე მეტად, მე იქ რაც ნახე, იმიტომ რომ ის იყო უფრო არა დაკავშირებული რამე კონკრეტულ პოლიტიკურ ვითარებასთან, ან რაღაც საზოგადოებაში რა ხდება, არამედ უფრო უბრალოდ მხატვრულად მოფიქრებული რაღაც უფრო ზღაპრული სიუჟეტები. ამიტომ ნუ მე ეგეთი კინოაბსტრაქტული. ხო, ამიტომ აი ბრიტანული ფილმები მომეწონა ყველაზე მეტად ძინა კინოფესტივალზე გმახსოვს. და აი ჩვენების ნამუშევრებიდან რა ჩვენების ნამუშევრებიდან რა იყო თემები? ჩვენების ნამუშევრებიდან განსხვავებული თემები იყო, სხვათაშორის იქ იყო იუმორისტული თემებიც. მე პირველივე ფილმი რო გაიხსნა და იწყო იმით, რომ არის ცოდა სტუდენტმა რაზე გადაიღო ფილმი, ან თავის თავზე გადაიღო, ეს ასე სილო იყო.
იყო ფილმები ისეთი თემა იმე რაც თქვი უბრალოდ უფრო საზოგადოებაში არსებულ ვითარებაზე. იქ მახსოვს ერთი ფილმი იყო გერმანიაში, როგორ უწევდა ბიჭს წასულა ემიგრაციაში, გაწელილი ის იყო და იქ როგორ მუშაობდა. და ნუ აი ესეთი სხვა არეული იყო ესე კონკრეტულ ერთიმაზე, აი გერმანულზე როგორ თქვი რო თითქმის ყველა. აქ თემა არ არის მოცემული, რომ ხო, აქ ქართულებში ყველა განსხვავებული იყო. სხვათა შორის არ იყო ისეთი, რომ მეთქვა, რომ აი კონკრეტულად აი ესეთია თქ. გასაგებია. დინი, ეს არის მე-17. დიახ. და სტუდენტებისთვის ჩვენ ადრე ამ სტუდიაში სხვა სტუდენტურ ვიზაუბრებთ, ესეც კინოს უკავშირდება და მოკლედ მე მაშინაც ვთქვი და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ შესანიშნავია მსგავსი პლატფორმა იმისთვის, რომ სტუდენტებს მიეცეს თავის გამოჩენის საშუალება, იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად ეს არის მათთვის გამოცდილების დაგროვება. გამოცდილების დაგროვება კომუნიკაციის კუთხით ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მომოა ფესტივალზე ქცევის ჩამოსაყალიბებლად ბოლო-ბოლო და რაღაც ნიუანსებზე დაკვირვება. და არც იმას არ გამოურიცხავ, რომ ვიღაცა ვინც ამისკენ იხსვის, აი პრაქტიკაში შექმნილი პროდუქტით საბოლოო გადაწყვეტილებას კი მიიღოს, რომ ეს მისია და всё აი ეჯგარეშია და ბოლომდე მივყვები, ან თქვას რომ აი კი ვსწავლობ და მინდა, მაგრამ არ გამომდის და სხვა, ან აი ამასაც კი არ გამოურიცხავ და ამისთვისაც ალბათ კარგია. მოკლედ თვით გამორკვევისთვის შესანიშნავი საშუალებაა და აი ამდენი წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც თქვენ ჩაერთეთ ამ ფესტივალში, აი ეს როგორ აღიქვამთ შეგრძნების ამ მომენტს სტუდენტთა მხრიდან, რომ ეს მათთვის არის ჟანგბადივით მნიშვნელოვანი და საჭირო, ან რაში გიგრძნიათ, რომ აქ გამოსულ სტუდენტს მერე სტუდენტისთვის ეს იქცე ერთგვარ პლატფორმად სხვა წარმატებისთვის? კი ბატონო, ცალსახად მნიშვნელოვანია. ამას ორი აზრი არ არსებობს უბრალოდ, ვინაიდან სტუდენტებში მეც. ვინაიდან ჩვენ ვცდილობთ, მთავარი აზრიც ის არის, რომ სტუდენტები ჩავრთოთ როგორც დაგეგმის, ასევე იმპლემენტაციის პროცესში, არა მხოლოდ თქვა წარადგინონ მათ თავიანთი ნამუშევრები, რაც თავისთავად მნიშვნელოვანია, არამედ თვითონ შიდა სამზარეულოში კარგად გაერკვნენ. ვინაიდან როდესაც დაასრულებენ უნივერსიტეტს, აი პრაქტიკული ცოდნა ვთქვა, იგივე დაგეგმვის, როგორ ხდება, რა პრობლემებია, როგორ უნდა ჩატარდეს საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიება, ამ ცოდნას ისინი გაიტანენ აი ამ კედლებიდან. ვისურვებდი, რომ უფრო განვითარებულიყო ჩვენი საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი, უფრო მეტი შესაძლებლობა ქონოდეს და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ინსტიტუციას გადავუხადო მადლობა, რომელიც წლიდან წლამდე გვერდში გვიდგას და საერთოდ შესაძლებლობას ხდის ასეთი ღონისძიებების ჩატარებას. ვინაიდან კინო, რომელიც ჩვენი კულტურის იდენტობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, ასეთ ახალგაზრდებზე დგას, ამიტომ მათ სჭირდებათ მეტი თანატკობა, მეტი დახმარება, ვინაიდან ქართული კინოს ის მაღალი ტრადიციები გაგრძელდეს და კიდევ უფრო მაღალი სტანდარტები მოიპოვოს და მწვერვალები დავიპროთ მომავალშიც. სანდრო, ერთის გითხარით თქვენი შეფასებით, თქვენი დაკვირვებით, მე მესმის, რომ ბევრი პრობლემა გვაქვს ჩვენ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, ბევრი პრობლემა დაგვიგროვდა კინოშიც და იმ მწვერვალებს ვერ ვუახლოვდებით, რასაც მაშინ ვიპყრობდით. და ეს რაღაც საოცრება იყო, რაც დრო გადის იმ ფილმებს გახუნების ნაცვლად, სხვა ოქროს ობიედებად, ასე თქვა, თუ სწორად ვამბობ, იმიტომ რომ მათი ხარისხობრივი, შინაარსობრივი ღირებულება სულ უფრო მატულობს და კარგი ღვინის გავსად ძველდება და უფრო მათრობელა ხდება. და დღეს ცოტა სხვა ვითარებაში ვართ და ფიქრობ ესეც ჩვენი შემოქმედებითი უნარების გამოვლინებებისა თუ შინაგანი ინტუიციის თუ უნარების სტანდარტული, ასე ვთქვათ, უნარების ხარჯზე ხდება, რომ თუნდაც აი ამ მდგომარეობაში მყოფ ქართულ კინოინდუსტრიაში ჩვენ გვაქვს პერიოდულად ისეთი კარგი შედეგები, რომლებიც გვაოცებენ და გვახარებენ. ამის ბოლო პერიოდში არაერთი მაგალითი გაგვაჩნია, თუმცა ეს არ არის რა ჩვენ ალბათ შეგვიძლია. და თანამედროვე კინოში ფაქტობრივად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მაინც ფულს,
რაც არ უნდა კრეატიულები ვიყოთ, მაინც ფინანსები, იმიტომ რომ ფინანსები უზრუნველყოფს ტექნოლოგიას და სხვა ტიპის რესურსებს ადამიანურიდან დაწყებული ტექნოლოგიური დასრულებული და ეს ყველაფერი ერთობლიობაში მეორე უკვე კარგი ადამიანების ხელში კარგი პროდუქტი იძლევა. მაგრამ ჩვენ ვართ ცოტა სხვა მოცემულობაში. მე მაინტერესებს შენი პირადი როგორც სტუდენტის სუბიექტური მომავალი კინოკრიტიკოსის დღევანდელი შეხედულება და შეფასება აი ამ მოცემულობაში ჩვენ თანამედროვე კინოსამყარო, როდესაც თუნდაც ტექნოლოგიური მიმართულებით ისე ვითარდება, რომ კომპიუტერული გრაფიკით უკვე რეჟისორებს იმაზე ბევრად მეტის თქმის საშუალება აქვს, ვიდრე შეეძლოთ, ხო? შედარება არ არის. და ის კიდე ცალკე პრობლემაა, რომ თანამედროვე კინოში ამ სპეციფიკების ხარჯზე უკვე რაღაცა შინა არსობრივი თუ სიღრმისეულია, რაღაცა სიმყუდროვე იკარგება და ცოტა მშრალი ხდება ფილმი თითქოს მრავალფეროვანი, ეს ცოტა სხვა თემა, ამას არ ვუყურებ, კითხვა მიმყავს, კითხვის ფორმულირებას ასე ვცდილობ. თანამედროვე კინო ინდუსტრიის განვითარების ფონზე ჩვენთან არსებული რეალობის გათვალისწინებით რა პერსპექტივას ხედავთ ქართული ფილმისა? მე ხა ცოტა გამიგზელდება ძალიან თუ დავიწყე მაგაზე საუბარი, მაგრამ გეტყვით მოკლედ. 7 წუთი ჩვენ გვაქვს. შეიძლება საინტერესოა სტუდენტებს. შეიძლება პატარა ფინანსებით შეიქმნას კარგი ნამუშევარი. მე მიყვარს ასეთ მომენტებში გახსენება ირანული მეორე ტალღის. აი აბას კიაროსტამი მანდედან მაგალითად ერთ-ერთი რეჟისორი, რომელიც იღებს ძალიან მინიმალისტურად ეტყობა ფილმს, რომ არ არის მან დახარჯული მილიარდები და არ არის სპეციფიკები, მაგრამ არის ძალიან კარგი, არის ესეთი სათნო და ესეთი რაც გეხება უფრო მეტად გულში, ვიდრე მართლა ესეთი ჰოლივუდის ბლოკბასტერები. სარცის დედაც მისი თუ არა? სარცის დედა თუ წრე? თარცით რო დედის ფორმას მოხაზავს. სად არის ჩემი მეგობრის? მე მგონი არ ვიცი რომელი ირანელი არის მთავარი პერსონაჟი ბავშვი. ხო, რაღაცა სიუჟეტი მახსოვს, იქთელი მოცემულობა იყო იმაზე, რომ თარცით არის ფორმა და დედისა და კადრი მერე ზეზევით არის. კარგი, მე მიყვარს მაგის ორი ფილმი გამახსენა. მეც გეთახმები იმაში, რომ ცოტა ფული შეიძლება კარგი რამე გადაიღო, მაგრამ გრძელვადიანობაში ეს არ ვიცი რამდენად მომგებიანია, იმიტომ რომ შეიძლება მცირე ბიუჯეტით ერთი გააკეთო, ორი გააკეთო, მაგრამ სადაც დიდი ბიუჯეტი, იქ შეიძლება სტაბილურად ბევრი კეთდებოდეს. მე ვესმის, რომ შეიძლება იქ 10 გაკეთდეს და 10-დან 1 იყოს ხარისხიანი და აქით 1 და ხარისხიანი ამ მცირე ბიუჯეტით, მაგრამ გრძელვადიანობაში აი ეს როგორ გრძელვადიანობაში მე ვამბობ, აი რომ შემოჩეს, არა, რომ ეს იყოს სტაბილურად კარგი ფილმების შექმნისთვის. ანუ რო გაგრძელდეს სტაბილურად. ხო, აი მე უნდა მეთქვა, ეხა ჩვენ როდესაც ესეთი საბჭოთა კავშირი დაიშალა და ესეთი ეკონომიკური პრობლემები გქონდა და მაგის შემდეგ ცოტა რთული სიტუაცია იყო კინოში და წამოვიდა ძალიან ისეთი ფილმები, რაც დიდი ხანი გაგრძელდა, ახლა ბოლო პერიოდში უკვე იცვლება. მე გულისხმობ იმას, რომ თითქმის ყველა არის სოციალური დრამა, უფრო აი რუსები ხმარობენ ასეთ სიტყვას, ჩერნუხას ეძახიან, ეს სუფთა ჩერნუხა არ არის, მაგრამ ახლოს არის, მაინც მე ვაკავშირებ, იმიტომ რომ ეს არის სულ აი ვიღაც ნარკომანებზე თუ როგორ სულა ცხოვრობენ. ხო, ყველა ეგრეა. და ახლა ბოლო პერიოდში უკვე წამოვიდა ცოტა ესეთი ზღაპრული სიუჟეტები და ცოტა უფრო განსხვავებული ფორმა. განზოგადებული. კი, ცოტა განსხვავებული ფორმა, ხო? სადაც უკვე აღარ არის ის, რომ შავთეთრი კამერა უყურებს იმას, როგორ იტანჯება პერსონაჟი, თითქმის მთლიანი ფილმი ეგ არის. ანუ უკვე არის სხვანაირი ფორმა. მე მინდა მჯეროდეს და მაქვს იმედი, რომ თანამედროვე ქართული კინო ახალგაზრდები ცოტას აი შეცვლიან ამ ტენდენციას და აი თქვენ როგორც იზახით, გაგრძელდება ეს კარგი კინო და იწყება და გაგრძელდება დიდი ხანი. იმიტომ რომ უკვე არის ნიშნები და უკვე იწყება ნეონელა. და იმედი ვიქონიოთ, რომ მათ შორის მე-17 ფესტივალიც იქნება ერთ-ერთი აქსელერატორი ქართული კარგი ფილმების შექმნის ისტორიის გაგრძელებისა. თინი, ჩვენი დიალოგის ბოლოს კიდევ ერთხელ გთხოვთ, თქვათ, როდის იწყება, კიდევ ერთხელ გაიმეორეთ სად იმართება და დეტალი თუ ვინმე სტუდენტი ახლა ვინც მოისმეს და სრული გაუჩნდება, აქვს თუ არა მონაწილეობის მიღების საშუალება, უფლება და რამე კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს თუ არა და რამდენად თავისუფალია შემდეგ უკვე დასწრება.
კი ბატონო, მონაწილეობის საშუალება ამ ეტაპზე უკვე სტუდენტებს აღარ აქვთ, იმიტომ რომ დასრულებულია შერჩევის პროცესი. რაც შეეხება თვითონ კინოფესტივალს, გაიხსნება 2 ივლისს შოთა რუსთაველის თეატრსა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, ეს არის რუსთაველის 19 და ერთი კვირის თავზე 7 ივლისს დასრულდება ამ უნივერსიტეტის მეორე კორპუსში აღმაშენებლის 40. თუმცა მთლიანად ჩვენებები, ანუ მთელი ეს პროგრამა ჩვენებ და წარმოდგენილი იქნება კინოს სახლში. გასაგებია. მის ლურჯ დარბაზში და დასწრება არის თავისუფალი, კიდევ და კიდევ მინდა გავიმეორო და აბსოლუტურად ყველა სტუდენტს, აბსოლუტურად ყველა დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია მობრძანდეს და დათქვეს აი ამ სანახაობას. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. მადლობა სანდრო. გისურვებთ წარმატებულ ლაჩიასულა თქვენზე დაკისრებული მისია, თქვენ კოლეგა ჟურის სხვა წევრებთან ერთად. და რადიო იმედის მსმელს ვეტყვი, რომ ჩვენ გამოვეხმაურეთ სტუდენტულ კინოფესტივალს, რომელიც უკვე მე-17-ად გამართება, თემაზე დიალოგი აიტვირთება რადიო იმედის Facebook გვერდზე. მადლობა დროებით. ეს არის